Ahla, surs, armagit, ginot, ansambli, romelit, mogwatsobs, ertert, popularul restaurant și cruise, romelit, peliașul, samazot, hotmechim de bareops, picrob, complexi, cruise, walasatuis, natsnobia, chueni complexi, sertertim, nishmelovani, șemat geneli, natsilia, restaurant, mcire, da, didi, darbazebi, romlevit, tavis interierit, sruliat, განსხვავდება ჩვენს დედაქალაქში არსებული სხვა რესტორნების დარბაზებისგან. Კომპლექსში ყოველდღიურად მინდა გითხრათ იმართება შოუ პროგრამა ცოცხალი შესრულებით. Ეს ყველაფერი აქ მოისმენთ და იხილავთ ქართულ ცეცხლოვან ცეკვებსა და სიმღერებს, უცხოურ ჰიტებს, ისე ამოვნებთ სხვადასხვა ქვეყნის ნაციონალური საღამოებით, რაც არცერთ სტუმარს დატოვებს გულგრილს. შესაბამისად, კრუიზი ყველასათვის საყვარელი და ხშირი თავშეყრის ადგილია. ესტონის მუდმივად მობილიზებული გუნდი მზადაა დააკმაყოფილოს ყოველდღიურად თქვენი ნებისმიერი სურვილი თუ მოთხოვნას, რომ შეგძლიათ გვესტუმრო და დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი გახლავთ ანსამბლი ცედური, ჩვენი უნიჭერეს ბიჭები, რომლებიც რესტორან კრუიში მოღვაწეობენ და მართლაც მრავალფეროვან და საინტერესო მუსიკალურ პროგრამას სთავაზობენ ყველა იმ ადამიანს, ვინც ყოველდღურად სტუმრობს ჩვენ და ასევე ჩვენთან იმყოფება ქორეოგრაფი მაკა, რომელიც ასევე დაწვრილებით ისაუბრებს იმ რაღაც გარკვეულ ღონისძიებებზე და სიახლეებზე, რომელიც იგეგმება რესტორანში კრუიზი. მივესალმები ჩვენ სტუმრებს და აქვე გადაცემის განმავლობაში იქნება ცოცხალი შესრულება, რომ თქვენაი კიდევ ერთხელ დაგიმტკიცოთ ჩვენი ეთერის საშუალებით ის, რომ მართლაც ძალიან საინტერესო მუსიკალური პროგრამაა. პრინციპში ნახევარს აჭი ძალიან რთულია იმ ყველაფრის გადმოცემა და იმ ყველაფერზე საუბარი და იმ სიმღერების შესრულება, რომელიც ყოველ საღამო ჟღერს ჩვენთან. თუმცა ვფიქრობ, ვინც არ არის ნამყოფი ჩვენს რესტორანში, ეს ბოლო რაღაც გარკვეული თვეებია, რაღაც გარკვეული აზრი შეექმნება ის, თუ როგორი მართლაც შოუ პროგრამა მზადდება ჩვენი სტუმრებისთვის ყოველ საღამოს. მოგესალმებით, დიდი მადლობა თან მოგზანებისთვის. ესე ვცლად უკვე ყველაფერზე ვისაუბრე, რესტორანზე, ანსამზე, მაკაზე და ჯერ მითხარით, როგორ განწყობაზე იმყოფებით? მოგესალმებით. მეც ასევე მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ცოტა ახლოს ვისაუბროთ. განწყობა როგორი არის? ძალიან კარგი. Модит პირველ რიგში მაკას როგორც ქალბატონს დაუთმოთ და მაკა, მოდი ვისაუბროთ აი იმ გარკვეულ სიახლებზე, რომელიც იგეგმება რესტორანში კრუიზი. გამარჯობათ, მივესალმები რადიო არდაიდანდოს ყველა მსმენელს. მოგესალმები თაკო და გეტყვით, რომ ჩვენთან რესტორან კრუიში ყოველ საღამოს არის ქართული ნაციონალური ცეკვები და აგრეთვე სტილიზებული ცეკვები, კავკასიური და ქართული თავისი შოუს ელემენტებით. აქედან გამოვყოფ ეხა ცეცხლოვან ხანჯლებს, რომლებსაც მხოლოდ ჩვენ ვასრულებთ ექსკლუზიურად რესტორან კრუიში. აგრეთვე ამას დაემატა ეხლა ახალი შოუ პროგრამა, ფიესტა შოუ, აი ესე ქვია, ძალიან კოსტუმირებული, ძალიან ლამაზი აქსესუარები, რომელში შედის მსოფლიოს ყველასათვის საყვარელი ცეკვები, როგორც ჩიკაგო, ასევე ბრაზილიური სამბა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ყოველ დღე ვეპატიჟებით სტუმრებს, რათა იხილონ ეს ცეკვები და ეს ყველაფერი. ეხა რა ზეცაუბრობდით, არის ყოველდღიურად, რა თქმა უნდა, ეს არის ყოველდღიურად. აი ეს ახალი ფიესტა შოუ ეხლა შეემატა ზუსტად ჩვენს რესტორან კრუის. ეს კოსტუმირებული, აი ძალიან ლამაზი კოსტუმები რო აქვს, ხო? ძალიან ლამაზი კოსტუმები, აქსესუარები, ბუმბულიანი ქუდები, როგორც ხდება ალური კოსტუმები თავისთავად. ყველა გრილს ვერ დატოვებს ყველა იმ ადამიანს, ვინც ესტუმრება რესტორან კრუიზ. ძალიან კარგი. ჩვენს მუსიკოსებს აი უკვე უხარიათ კიდეც. ისეთ საინტერესო თემა წამოიჭრა ამ შოუსთან დაკავშირებით, ანუ იგივე კაბარე, ბოშური ცეკვები, ეს ყველაფერი, ანუ ნაზავი ყველაფერი იქნება ერთობლივად წარმოდგენილი. კი, არის მიქსი გაკეთებული. თავისთავად არ ვივიწყებთ, მაგრამ იქნება ყველაფერი, ყველა გემოვნების ადამიანისთვის წარმოდგენილი, მე როგორც მივხვდი. კიდევ ერთხელ მინდა გამოვყორო, არის ჩვეულებრივად ქართული ნაციონალური ცეკვები, მაგრამ არის სტილიზებული ცეკვებიც, ქართული და კავკასიური, რომ ყველა ადამიანის გემოვნება დავაკმაყოფილოს. და საკმაოდ ორიგინალური კოსტუმები მინდა აქვე აღნიშნო და არა სტანდარტული. რა თქმა უნდა. კარგით, მუსიკოსებთან მაქვს შეკითხვა, ანუ როგორია აი საღამოს წარმოდგენილი პროგრამა? მოგესალმებით, მივესალმებით ხელსაყრელ მსმენელს.
ჩვენი პროგრამა მრავალფეროვანია, როგორც მოსიყვარულეთა პროგრამა. ჩვენს რეპერტუარში განსხვავებულად სხვა რესტორნებისა შედის კლასიკური ნაწარმოები, ეს არის კლასიკური კვარტეტი. ახალი სიტყვაა ქალაქში, აქ ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი წარმოდგენილი. მოიცავს ხალხურ ჟანს, ფოლკლორს მოიცავს, მოიცავს ქართულ ქალაქურ სიმღერებს, უცხოურ სიმღერებს. ასე რომ მთელი რიგი სპექტრია წარმოდგენილი. ძალიან კარგი. და ასევე ცეცხლოვანი სიმღერები. ცეცხლოვანი სიმღერები, ეს უკვე რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ, როცა უკვე ადამიანი რაღაც გარკვეულ ბახუში იმყოფება და აქვს სურვილი იმის რომ გაერთოს ხო მაქსიმალურად. და ყოველდღიურად ხდება კიდეც ასე. და ლიანა მოვიკითხოთ აქვე მშვენიერი მომღერალი ქალბატონი, რომელიც ასევე ზრუნავს სტუმრების განწყობაზე. მე ვიცი რომ დღეს გადაცემის ფარგლებში ორი ლაივი შესრულდება თქვენს მიერ და შემდეგ ჩართვაში გავაგრძელოთ საუბარი. ახლა კი რიგით პირველი სიმღერა, რომელს შემოგთავაზებთ. რომელი სიმღერა შესრულდება? დაკოტელო ქალი. კი ბატონო. დაკოტელო ქალო. ქართული კინოფილმიდან. კი ბატონო. სიმღერა დარკვეთელო ქალო. ანსამბლი ცედური წარდგება თქვენს წინაშე, მოვისმინოთ და ვისი ამოვნოთ ცოცხალი შესრულება. Shinela mets matsvarer shensatsvalo.